წიგნები სტაროში. მოგესალმებით. რეკორდები სეზონი გრძელდება. შაბათს, 14 აპრილს. ანა გიორგი და ლევანი. თბილისის კომაროვის 199 საჯარო სკოლა. არიამი, ლაშა და ნინო. ქარელის მეორე საჯარო სკოლის წინააღმდეგ. თავბრუდამხვევი თამაში, რომელშიც რეკორდსმენებიც მარცხდებიან. კვირას, 15 აპრილს. ლუკა, ოლიკო და გიორგი. ზესტაფონის მე-6 საჯარო სკოლა. სალომე, ნიკა და აზა. სოფელ ბორის საჯარო სკოლას დაუპირისპირდება. გამოავლენს თუ არა, მორიგი მე-16 ფინალი ახალ ფავორიტებს. შაბათს და კვირას, საღამოს 8 საათზე. არ გამოტოვოთ ხალხის რჩეული ახალგაზრდული შოუ. წიგნების თარო. პირველ არხზე.